შეიძლება ერთი დღე ჩემი სიდედრი გარეშე დაიწყოს, ჰა? გააჩუმე თორე შენც აღარ შემოგიშვებ სახლში, ისედაც დაგრეჯვაზე მაქვს დირვები, ამათა მიმცემი მე. დომენკი რატია მაქანეო? მე აქანი შენ დარაჯი ხომ არ გონი ვარ? არა ისე დარაჯი თუ გონი ვარ, ჩემო ბატონო გადამიხადე დარაჯის ჯამაგირი და ყაბულს ვარ, კი ბატონო? ა? ესე რაც გეტყვი, იცი? ხმა კი გაქვს, ხო, სიგნალიზაციას და ია ყირი ხარ აქანა, გამიგე? აი ესე გააკეთე რომ მე ვერ გავიგო, გაიგე ეშენა, ნუ დაბრახუნობ. ჩემ სახლში მინდა ვიბრახუნებ, მინდა კიდე და ბრეიკ და სვიცეკვებ, გაიგე აი ეგრე. უყურე ერთი ამასა. გოგი, მე არაფერ შუაში არა ვარ, შენც ხო იცი არაა? აქ ამშვიდობა. შენ აქ რა გინდა კაცო, ჰა? მაინც ერთ ხელზე გაკოცო. წესი რათა შენა. არ არის საჭირო. დედა, როგორ გიხდება ეს ღიმილი რო იცოდია? თან მიხარია გოგო ვორმეჩხუბები. გისწავლია ისე შენა კომპლიმენტების თქმა, ხო იცი? ხო, ყველა მასწავლა თლად. ნიმე, ბოლოს მაინც გააფუჭე რა. შენ იმდენობის მოწამე ძალზე თუ არა. ხელი შაგიშალეთ დანა, ჰა? წესი რათა შენა? სადა ხარ გაცუ აქამდე? რომ დამიბარე არ დავხვდი აქ, ჰა? აი, ხო არ მოგაწინა ეთერამა. რა ეს ამბობ გაცო? ამას ვენაცვალე, დიდებული გარბადონია. რა ამბავი მომიწვეს აქ? გამაგებინე ერთი და ამბავი მომიწვეს აქ, გამაგებინე ერთი მითხარი დროზე. 64-იდან დღემდე აქ ჩხუბიან მოქანა კონფლიქტი, გამიგეთ? რაც მოხდება სანამ მე ცოცხალი ვარ აქ მოგელიმანია. ამოჩეხედე შენ? რა ხდებოდა მითხარი ჯერ ამიხსენით? რა გიქნა? რა ჩუმდი შენ? აჩუმდი. შენ მითხარი? ახ კაცო, კურდღელაურში ჩემი ხორცი მაღაზია დავკეტე. მერე? უქმ რომ ზიასთანაც ვიყავ თბილისში. მე მოგამარაგებ ხორცთა და ყველაფრითა მეთქი. იმან მითხრა კიდევა რომ მოგელისთანაც მიდი შამოშიო, დაგადგმეინებს დახლსაო. მას ეკითხრა? მაშ კაცო. ო და მოვედი. ეს გიჟი დამხვდა აქა. სიტყვები შეარჩიე შენ. უყურე მას. ხორცს ნუ იძახი დედმამიშვილები თქვიო. ვინ არის ეს ამოგელი რა უნდა ჰა? ბიჭო, ჩემი მოსწავლე მეუქნა რომ მევიდა მოგელი და გადაუწყეს სწავლა. მოსწავლე არა ისა, რაღაც დროს ჩემი სწავლა. გაჩუმდით ახლა? გაუგებრობა ყოფილა თურმე გაუგებრობა. სიას გამოუშვია. რა გექნით იცი? ჩამოართით ახლა ხელი ერთმანეთს გაიგე და შენ იგდით არ გამაგონოთ მე მთელი ჩხუბები და კამათები მიდი შენ იგდით. მასი არ ჯობია? ო და რა ხან დავლაგდით? მათხოვე? იმასაც გეტყვით ბიჭებო რომა კაი დიდი ადგილი აქ ხო იცი? ბლომად ხორცი დაეტევა. რატო ეტევა? ხორცი. რასაც გავყიდი მოგელი. შენც მოგცემ წილს. მომცემ აბა რა სიზაბაბა. მოიტან და გაყიდე რამდენიც გინდა. არა, აბლემ ხო არ არის რა ხარ. კი მაგრამ მე აქ არის თხავს ყოდავ თუ რა მშო? ახ კაცო, ვერაფერი ვერ გავიგე, მაგრამ ჯიგარი ხარ შენცა მაინც. მომხედეთ ახლა აქეთ ჩემო ზოგაცებო. თქვენ ახლა რა ვერ აღარ მე იწყეთ საქმე თქვენ და მე ფეხებზე კიდი ვარ. მე არ ვიყო დომენდია დოლიძე, სიმონა დოლიძე მონოგან თუ არ დარჩეს. ქვაზე არ დავტოვებ აქ ორობას, კი? ნამდვილად. მოგერ ხო არ დაუშვა მას თავში. უყურე ლამაშე. დამშვიდი შენ. დამშვიდით ბიჭებო, რა მოგებიდათ რა? ის ეს რა ამბავია? ახლობლები ხართ თქვენ ერთმანეთის, გამიგე? აქ იმხელა ადგილი მაქვს მე რომ დავეტევით სულ ყველა, გამიგე? დავეტევით. თან ბიჭო დღეს ისეთ კარგ ხასიათზე ვარ, ხო? ე ბიჭო. ყველაფერს თუ არა ნახევარს მაინც შეგისრულებთ, ხო? რა ხდება კაცო? რათა ჯეკპოტი მაიგე? არა. ხო? ჯეკპოტი კი არა და ხო. მე მგონი ბიჭო მზია არის თანახმა და ეს რომ არა? ხო და დავნიშნავ მე მგონი მას. კაცო, როჯი ბიჭო, დააცხი ბიჭო, მე ეგრე შეგათ უნდა ამობდე მაგას. რა შენა ბიჭო, დაასკი მაგის დედაცვატირე მე. შენი გული, ჩემი გული, აი რა. ჯაჯით არის გადამული. შენი სიყვარული რა. ვაიმე ბიჭო, ვაიმე თავი მისკდება რა მოდი და დავლიე რა იყო ეს. ღვთის ცეცხალი შენა. თუ ეგრე უნდა მაიკვდე დილით, რაღაცა ეცვა. აი და ნუ კაკანი ბიჭო, გაჩედი რა იყო რა მომდენა სასვაო და შოთა 20-იანი ჟოტა კი არა 40-იანი ჩვეულებრივი იქნება. რა იყო ბიჭო, ტუალეტზე იყო დაერთებული რა მომდენა ჩაისხა ბიჭო, აიმე რა ჯანი აქ აფსუსეთ რა. იცი რა შუაშია ჯო. მეორეჯერ ეგ თემა აღარ ახსენო და მორჩი მაიმუნობაი. რა ექვია მაიმუნობაი რა. ერთად არ გაუშალე მაგათა. მორჩი მეთქი მაიმუნობაი არ გითხარი შენ ა? მაიმუნობაი კი არა, მიდი რა მე წონიანი შააცხილე და თანგურიტები გააღვიძე. ვინ გრიტები ჯო? ვინ რა კი? დედა შეიდა ახალი მამიკო. ერთხელ კიდე იხუმრებ და მეხს დაქცე მიცოდე. მე არა ხუმრობ. თავია დედა შენ არ იხუმრობ და შაუგორდე შოთასა. მე აბა თუ გაჩუქდეს, აბა თუ გაჩუქდე. იდი შააცხილე რა მე და ტირი მაგის. ამას აქ რა უნდა? აქ დარჩა. შენ იმდენი დაილიე რომ ადრე დაგაწვინე და აბა ეგ კიდენე საწავსვლელი იყო. რამ დაგალევინა ხო მაგდე? აი მე მინდოდა და დავლიე. ერთი უყურე როგორი გამძვრალი ჩუსტი ვითაგდია. კაი დღეში ჩავაგდე, აი ესეცა და შენი ქმარიცა. ო, მარა, სულ შენ დაათვრე რა. ისე კი თავის ტკივა მიხოსა ხო იცი? გოგი, მარტო დავლიე გენაცვალ, სხვა არაფერი არ მიმიქარავს. მე მგონია, ჰა? იმე, ნუ შეაწუხე მამა ჩემი, კაცო, ხო ხედავ რომ არ აგპასუხობს არა? ოხ. გამარჯობა მოჯანშვილებო! დილა მშვიდობისა, შოთა. აბა, როგორ გეზინა? ძალიან ხოშიარათა. ერთი მიდი ერთი რამე წვნიანი მაათუთუხე რა. ხო, ეხლავე მე მოვამზადებ ჩიხით მას, ყველაფერი მზად იქნება. ეხლა მამე ჩვენა თუ ამან მე მითხრა ეგა. ხო არ უნდა რომ გოგიასთან გავისტუმრო. მე არ გიკალო რა მოგივიდა. სტუმარი მაინც იცოდე. ეხლავე მოვამზადებ ჩიხით მასა. მიდი შენ მან დაჯექი, მიდი. დიდი მადლობა მარო, შვილო. შვილო, მამეცი ეგ ჩიხითმა ზედ უნდა გადავასხა თავზე. არა, ერთხელ არ გამოუარე, დაუჯერე, ჩემით მოვალო და აბა სად არის? არც ამ პასუხობს. ოხ, მარო, რას გიზავ შენა? მაგას გონია რომ კარგ ჩიხირთმას ვაკეთებს და კარგ ხინკალს ახვევს, ვაპატიებ მაგასა და არ გაუშვებ სამსახურიდან. ჩემ და თუ აი შეველიე და მაგაი ვერ შეველევი, ერთი მე მოგელის დაურეკო რა. ალო, მოგელ. ზია, მეჩვენება თუ შენი ნომერი დაიწერა მართლა ჩემ ტელეფონზე, ა? მე არ გეჩვენება, კაცო, რა დროს გაპრანჭვა, შენი დახმარება მჭირდება და დემეხმარე რა. რა, ციურისოში ხარ? ხო, ციურისოში ვარ. მომისმინე ერთი. ახლავე მან გავხდები, მზია. მე გიჟია ეს, აბა უყურე ერთი. გათიშული აქ, ღმერთო ჩემო. აი მე რაღა ვქნა, ხალხიც უკვე მოდის. რაღა უნდა ვქნა, ავდგები და მე გავაკეთებ ხინკალს, აბა. ფარცაგი რაღაც ჩემი ფეხებია ჯო. კინაღამს კამიდან გადმოვარდი. ე და მეიტეხე ჭლიკი? რა მოვიტეხე? აფერი ძამ, აფერი. ბიჭო, რაც ხარ? მოგელი ეს ხმარი მომესმა თუ? აა, დამესიზმანე და. შენც გესმოდა? აა, მეცა. ეტყობა აქ იყო. საგაშპა, მე რასა უცები ჯერე და, აა? რა ვიცი კაცო. ვაიმე. წავთრეულიყავი სახლში და მეძინა დამენგრა გვერდები. ავდიეთ ახლა აწი, ჩემო ძამია. დროია უკვე, პატარა. ჩადავლიო და მივხედოთ საქმეს თუ არა, აშენ და დუნია. ვერაფერიც ვერ გავიგე რა უნდა დავლიოთ კაცო, რეებს იძახი. ჩაიო, ჩაი. ჩაი არ ჩაი არა, ყავა კიდე. რავა, ჩას, არც უმდილაობი? სუ მანუ ლევ? ხო, ლევ. არა გენაცვალე. ოფლი თუ უნდა მომადინო, კი ბატონო, მაგრამ ისე რა თუნდა დავლიო რა, გიჟი ვარ. ხო და შენ ლოგნე ხმელა გადი და მე დავლებ ჩას. ასტე. მომიგიდე ერთხელი ამას უგაციგარე მომრე. ასტე. აი ხარ, აი, მადლობა. შენ რაც გინდა ისაქენი. მე წავალ ხორცს მოვიტან. დავალაგებ დახლზე, ეგება გაიყიდოს დღეს არამე. რა ხორცს მივიდა ძამა, ხო რატი შენ? აქ ტანი ხორცს თუ დამილაგ, მერე ვიღაბოა ცეკვის და თამადობისას თანებლად, ა? შენ ვინ გეკითხება, მოგელა ყაბულს არის და. არა, მაი მას ტექლად. ბოლომდე არ შეთანხმებულად თქვენ. მევიდეს მოგელა და მერე მეილაპარაკე და მერე ველაპარაკოთ მგაზე. ჩვენ მოვრიგდებით კაცო, გამამივიდა ესეცა ჭკუის მასწავლებელი რა. ტიტუ, აბდალე. ა როგორი ჩიხითმა აბაშოთო. მე თმაგიშველა ჩიხითმაგე რაღაცა ღმერთი ვით არის. კვდა არ გააცოცხლებს ბიჭო, კვდა არ სა. გოგია. ლაფთხილად იყავი შენ ან შაგარეთორი თუ მოგაკითხა გოგიამ ტარტაროზებს გააყოლებ შენ თავს. შენ გაჩუმენ ამან და. წავედი მე ხალხო. საღამოს გვიან მოვალ. გაგიჟდება მზია. ძალიანაც ნუ დაისვამ თავზე შვილო მაგასა. ვინ არის მარო? მიგაბრაზებ შენ რატო ღმას არა მაიღებ გო? ვა, შეხედე როგორ მამის მზრუნველობით უთხრა, ჰა? გეწყვიტე ხმა. მე რა იყო ქალო, ცუდი თქვი რამე? ჰა, რას ტყვი შენ შუთო, ცუდად თქვი რამე? არ გისმენი, აი, ჩიხით მამ ჩამითრიანა. რაო, რას იძახდი? არაფერსა, მიირთვი. მე მგონია რომ საქმეზე გეჩქარება. ერა, ერთადაც არ ეჩქარება ამასა. მოდი აი ჭიკი და ჩემო შუთაო. ოე, ეთერა გაუმარჯო. ეთერა გაუმარჯო. ჯანი, ღონე, ჯანმრთელობა, ემრიელობა, გამრავლება, ბედნიერება და სიყვარული. გამრავლებიც არ აგითხრა, მაგრამ ჩემო შოთა, აი ქალურ ბედნიერება იგი უსწურებ ამ შობელს. გაჩვენებ მე შენ სეირსა და ამაცადე. რა დაგველა დაცურებულია კაცო, გაგიჟებულები ეს ჩემანალები კაცო. ერა უბედურებაში მოხვდი კაცო. გოგი გაგიმარჯოს. ზია! რა იყო მიხანი? ვინმე შეურაცხყოფა ხო არ მოგაყენა აქ? მიხანი დაუბრუნებ თვალებს აქ სუგვანა. ოე, დაყენდი ბიჭო. შენა ცოტა გიჟი ხო არ ახარ ერთი, ჰა? მე? რა ვიცი კაცო, ნორმალურ ვერ მემგონი, რატომ მეკითხები? რო გირეკამ და არ მაცდი, იქნება რა უნდა გითხრა და რა მაინტერესებს? სად ტელეფონში რო მიხსი და სად პირისპირ რო მიხსი ყველაფერს. მე წყალ და გაუჩენის გავაცე და თოფის გავამწვევ აქ ყველას. მარო სახლშია, გადადი აბა ნახე, ეგ მაინტერესებს. უი, იქა? ო, ამაშია საქმე, რომ ამვარდი აქა. იქვე იყავი 100 მეტრში, გადახვიდოდი და ნახამდი რა. მარო! წავა და შემოვალ ეხლავე. დედა, მარო მოდის აგერ. მადლობა, დემეხმარე. არაფრის. აიმე. ზია, უნდა მაბატიო გინდაცოლე. ისეთი სტუმარი მყავდა, თან კიდე წუხელ ჩვენთან დარჩა. აბა შეერცხვა რომ დავტოვებდი და უნდა მაპატიო რა, უნდა მაპატიო, აბა რა ვქნა. რას ამბობ, ქალო? ეხლა რამდენი სტუმარი შენ მოგივა, იმდენჯერ მე აქ მუშაობა უნდა ჩამიგდო, ჰა? მე ამიკვდეი თავი, ბევრი გაბრუნდა უკან. არავინას არ გაბრუნებულა. ავდექი და მე ვაკეთე ხინკალიც და ჩიხირთმაცა, მაგრამ ექნა. დიდო, რაქანია, რაქანი მარო, ჰა? კულინარიაც იცის. მართლაც ესმის და ქსოვა იცის კიდე. ქსოვა ხო იცის შენ ქსოვა? გაჩუნდი ერთი ნეტა შენა რა. ველაპარაკები აგი ადამიანსა. დაიცა და კმაყოფილები მაინც დარჩნენ, ხო? მარა იქნებოდა. ხო? გიждდებოდა ჩემი ქმარი ჩემ ხინკალზე. ხო და იმიდომაც წავიდა იგი ბელორუსიაში და ხლუპავს ახლა იგი მას სუპებს. შენ ხმა გაწყვიტე. ბოდიში და მე არ გამასიჯებ შენს გაკეთებული ხინკალს. მარას ვიზამ. გოგოებო, გამოიტანეთ რა ხინკალი, მაროს და მოგელის უნდა გავასინჯო. ოი მერე. არა, კაცო, რა უნდა გამასინჯო, უნდა მივხედო იქაურობას. დაიცა გოგო, დაჯეკი, გასინჯე და ახალი სტუმარი რომ მოვა, მერე მიხედამ. არა, კაცო, ისედაც ამდენი საქმე გაგიკეთებია, რას ალაპარაკობ? სადამ ცალიერებს ამბობ. ათასი ჭირის და ვარამის მნახველებო, თქვენ გაგიმარჯოთ ძმებო კახელებო. კაი ხარ, თქვენ კახეთ გაუმარჯოს. თებსა, მდინარესა, წყაროსაც, კახურ ღვინოსაც გაუმარჯოს. შეგედაცვალი ხო? ხო და ჩემო მიხო ეთერას თამადობით გაუმარჯოს იმ ყველაფერს, რაც კახეთშია. ხაშრა მასაც აკაცუ. ო, რატომაც არა. შეგედაცვალე შენ. ეგება და ეხლა ყაურმასაც შამადაროთ. რა რაც უწუნებ ყაურმასა? მე პირადად კაი ყაურმა მირჩენია მსოფლიო სიდედრებს, აიო. მე ეგრე არ ვიტყოდი. ეთერა ეს სად არის? აქ არავინაც არ არის აი ამ დინგი დუნიაზე. შენ გაგიმარჯოს ეთერი. კახა იყავ. აქნას ეხლა მეტი კაცმა აი თქვი ეთერა. მეტი როგორ არ გადაიგრძელოს. კარი რა ეთერა მოგივიდა კაცო. ეს შეხედე როგორ უხდებით ერთმანეთს. აი რა გითხრა, აი როგორც ისა ვერაფერ ვერ კი გადარებთ, მაგრამ მე მგონი როგორც მიჩინა და ღანძილი. მადლობა, მაგრამ ეხლა მიჩინა და ღანძილი კარგი შედარება ვითომა. ვიღაცა გამოკრავს დინებასა ხელსა. კარგი ეთერ, ხო იცი ეხლა მიხოს ამბავი, ყუმრობს კაცი კაცო. მარტო მიხოს არ ეხება, ესა შენც გეხება. კაცო, შენ რა ხარ, საქმეზე არა ხარ მოსული? ო, საქმე მაქვს მიხომა და მაიგვებდნენ ჩამოედი. ხო და მიხედე კაცო საქმესა, მე რა შამამყურებთ აქა. ხო და გადავალ საქმეზე, ეხლავე შოთავ, რითვით დაგიძახი ეხლა აქ? ღვინი გაყიდვაში მე ვეხმარები? მარა ვიზამ კაცო, მარა, აქ არა ვარ. დიდი მადლობა, მოუგვარდით. აჰა, ეგ არის. მიდი შაუბერი რამე, მიდი შოთავ. ეხლავე კაცო, აქ არა ვარ. მიდი ა. შვიდება შიმოსული და თვალჟუჟუნა წვიმა ხარ. ეგ მიდი ჩაალაგე გოგიათან ანდო ჩაიმევა. აი თუ გახეთქე მერე ნახავ. ჩუმად იყავი ღერის კაცი კაცო. გენაცოლი. იგი გავდებ შურას, ვარზმეცხლებს ვადარე. უნდარი რომ შესულას და შეგენაცოლი მამი. მიგარი ხარ შენ მიხო. გიმომიცი. გასინჯო? ო, აბა რა უნდა ქნა? ახლა მე გομსინჯო. დედა! რა გემრიელია მზია რო იცოდე? ამიზონა ღრებელი მიჯამია მართლა და მართლა გეუნები მე შენ გეფიცები. აბა, რა ხდება აქ? ხო, კაი ხინკალი გამოვიდა მოგელი ზიას, რა სიტყვი? ხო. მოდი მარო, შენც გასინჯე, აბა რა სიტყვი? გასინჯე მარო, გასინჯე. ისეთი ხინკალია ხო, მთელ მსოფლიოში არ იქნება ესეთი ხინკალი, აბა. უყურე ამას არა. შენ როდის მიყურე იცი? ჯერ მომეცი შენ იმ გიჟი დათუას ტელეფონის ნომერი. და რომ დაურეკავ და მოგიხსნი ამ უქრო სტატუსს, მერე ნახე შენ გამიგე, მერე მიყურე, აბა? არ მოგცემ მეთქი. რა გო? მიეცი გაარკვიო. ხო, მასე ჯობია. მომეცი დაურეკავ კაცო, სანამდე ვიყოთ მაროს მიდაცვალი ესე გაუგებრობაში, ა? არა მეთქი. ეხლა ბოდიში რომ ვერევი, მაგრამ ხო. რათა გო, რა თიც ხოლმე ეგრე გაჯიუტება? ქალო, საქონელია ისა და მოკლავს ეგე ამასა, ჰა? დედა ჩქიმწოდო მონოს ვენაცვალია? ნერვიულობ ხო ჩემზე მზია? მიყვარხარ მზია. მე ეხლა იტირებ მე კაცო. მე იტირებ არა ისა გოგო. გასინჯე ხინკალი წესიერად მოგწონს? უი მე მზია მართლა კარგი არისო. დაიცა. ხო არ გადმოგაბარო ეს მზარეულობა და შენ კიდე დირექტორობა გადმამაბარე. მე კიდე ცოლობა გადმომაბარე. ნამეტანი მიტევთ თქვენ ხო იცი? უი მე დაიცა. ე მე ეთერა რაღაცა ხდება ეტყობა იქ. ალო, ხო, რა იყო ქალო? ხო, შვილო, მე ამდენი ნერვი არა მაქვს. ხო, აი ახლა საძინებელში გამოვედი და იქიდან გირეკავ. აი იცოდე, აი ამ 20-იან შოთასა გავაგდებინებ ძირსა და მივაყოლებ ამ შენ ქმარ მიხოსაცა. გაიგე შენა? ხო, დროზე მოდი და დაშალე ესენი. სანამ მე დამიშლია არა ადეკვატური ძალის გამოყენებითა. გაიგე შენა? ხო. კარგი, ხო, კარგი. გელოდები. ზია, რაღაცა ხდება ეტყობა სოფელში და უნდა წავიდე მე გენაცვალე ეთერა იყო. წადი გოგო, აბა რა უნდა ქნა. ეგე მოგელიც წამოყვება, მოგეხმარება. ოი მე არა, კაცო, რა მომეხმარება ეს აქ იყო. ხო, მე აქ იქნები. ზია, შენთან იქნები მე. რა გამოგეთ ახლა მე, ა? რა გამოგეთ ვინა აქ არის მოსლელები? აქ არის არ მოარავენ. რა ვავცდები ამ ხელა კაცი ტყუილე დედა ბიჭო, დედა ბიჭო, რა გავაკეთო ასე? ახლა ბიჭო შენ. საღამდე დაითვალე ძამა და ჩემი დუხი აღარ იქნება ხანა. რა ხარ მე ხელს არ მიშლი და ნიკი მანდრა. რო დავიდე რა გავაკეთო ტყუილა, რა გავაკეთო ამ თამადობის თავლა არ უნდა არავის. ეგრეც ნუ იტყვი, მე მინდა. დედა შენ რა გაშენა მართლა? გამომართვე. გამომართვი. აბა, მინდა უშვი. აბა დამიგდე ყური? აბა, ესე იგი პირველი სათეზლო ამფერი უნდა იყოს. ო. მშვიდობას გუმარჯოს. მე მეორე. მშვიდობას გუმარჯოს. ლაპარაკში ნუ გიმაჯავრებ კაცო მე შენ. აზრი აქ არის მთავარი, აზრი, დედო აზრი აქ არის მთავარი. კი. როდი გაჯავრებ კაცო, მიდი ჰა. მეორე დაუშვი მაშინ. მეორე? ხო. აბა ახლა მე ვეწიოთ ყველაფერი გაის, ხო და ვიაროთ ამ დუნიაზე. ერთად გემრიელად სიყვარული და კაი ბავშვი, ა? რა იქნება? მე ვეწიოთ ყველაფერი გაის დუნიაზე. ვიაროთ ასე. შენ თავადობის ტავლა გინდა თუ პაროდისტობის, ა? ვინა აი აბდალა კაცო? ა? არა, არა, მაგრამ ჩემი ფეხები ხარ აბა შენა. ჩემი ფეხი აღარ იქნება ხარე. ჩემი ფეხი აღარ სამამდე ითვალე შენ, ჩემი ფეხი აღარ იქნება ხარე. წევედი მე. აბა, გიგები აღარ და ამ სოფელსა. მე რაღაც ჩემ ფეხები ვაკეთებ აქ არა. ბიჭო, მიხოსთან ხო არ წავიდე, ჰა, მაგანა კაი გიგნიკო იცის ხოლმე. იტავალ მაგინე და სვატინე. პაპანაკება ზაფხულში წყაროს მაგივრად გინდა დღე ოღონდ შენ ჩემო თვალის წინადრე როგორ მოგიან ზამთარში პარაკიანად შეგენაცვალე შოთა ის შეგენაცვალე გენაცვალე აი და მააჭახუნე ჯიგარო მააჭახუნე იგი ჭირივები იგი აი დაშხოშიანად ო მაგრამ ერთი იცოდე შენ ჯიგარი ხარ მაგრამ ერთი დაიმახსოვრე ფაიტონი გარეშე პატაზლი გაბი გარეშე ზურნა დუდუკი გარეშე მე ჩემ სიდედ ვერ გაგატან კაცო ოღონდ ეგ დავთანხმდე და სულ ხელის გულზე ვატარებ სულაცა კაი დიდი ხელი გულებია აი მონო რა ხდება ბიჭო რა სიფერისფრებია დაბადების დღე გარდა არ დამპატიჟე ჰა შემამოდი დაბადების დღე არ იცი ვითომ როდის ამა 20-იან შოთა იყო იცენო ისე რა გაუმარჯოს მე რის რა სამი წლის მოგან ცაპკიპა შემონიგები მამბარა ჩემი ბიძაშვილი როა გივრიზე ბიჭი შულერა. ხო. რო შტოფ იგრე ჩაანგრია ცებაში. ჩამანგრია რა ისა კიდევა. ჩამანგრია. სანამ ჩამანგრებდა მანამ დაუბრუნე. აი დედასა. ბიჭო. მართლა ჯვარს იწევს ეთერა. ეხლა როგორ გითხრა? ჯერ არა, მაგრამა ნო, რა დარჩა ერთი ვერ გავიგე. რა როგორ გინდა მაგიდე დავატირე მაგიდე. ბოლო დიდხანს გაკეთებ თქვენა. ეხლა შაკანდებით, მაგაში ჟაკანი ვიდე ვიცოდე შენა. ჟაკანია და დადი. ყველას მე თქვენი. არა, მაინც მაგიდე და ვაიმე. დედა, სად ვარ მოდნე, ისე? ნესტიანი ტყვიები იყო, თორე დაუხვრეტავდი კოჭებსა. კარგი, ქალო.